წელის ტკივილი ერთ-ერთი ხშირი პრობლემა, რომელიც საზოგადოების დიდ ნაწილს აწუხებს, იმისთვის, რომ საყრდენ მამოძრავებელი სისტემა იყოს ძლიერი, აუცილებელია წელისა და ფეხების ტონუსში მოყვანა. ამ კონკრეტული ზონებისთვის ვარჯიშებს ტრადიციულად დღეს Gold's Gym-დან გაგიზიარებთ. აღსანიშნავია ისიც, რომ სპორტ დარბაზი აქტიური აბონემენტის შემთხვევაში ყველა ქალს საჩუქრად სთავაზობს სოლარიუმს განსაზღვრული დროით, ასევე დარბაზის 6-თვიანი და 1-წლიანი აბონემენტის გააქტიურების შემთხვევაში მომხმარებლები ისარგებლებენ განბადების სისტემით. უფრო მეც სწორედ ახლა ვიხილავთ სიუჟეტში. დილამშვიდობისა საქართველო, მოგესალმებით Gold's Gym-დან შემოგვერთით და ერთად დავიწყოთ ენერგიული დილა. წელისა და ფეხების სიძლიერე და ტონუსში მოყვანა არ მხოლოდ ჩვენს ვიზუალურ ნაწილსა და ფორმებზე აისახება, არამედ ის მეტწილად განსაზღვრავს ჩვენს შინაგან ჯანმრთელობას, სიჯანსაღეს და ცხოვრების წესს. იმისთვის, რომ წელი და ფეხები იყოს ტონუსში, მნიშვნელოვანია, რომ საკუთარ თავსა და ჯანმრთელობას დავუთმოთ დრო და შევასრულოთ ვარჯიშები. პრაქტიკულ რჩევებს კი დღეს გაგვიზიარებს პერსონალური მწვრთნელი ანა კუსრაშვილი. ანა, დილამშვიდობისა. გავრცელებული პრობლემაა დღესდღეობით წელის ტკივილი. შემოგთავაზებთ მარტივი წელის ვარჯიშებს სახლის პირობებში, როგორ გავიძლიეროთ წელი. ასევე შემოგთავაზებთ ფეხის ვარჯიშებს ჩვენი სხეულის ტონუსში მოსაყვანად. პირველი მოძრაობა შემოგთავაზებთ კვადრიცეპსის ვარჯიშებს. შეგვიძლია გამოვიყენოთ სტეპი, ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ სიმძიმე. ერთი ფეხი დავდოთ ზემოთ, მეორე ფეხი გვაქვს დაახლოებით 1 მეტრის სიგანეზე. მუხლი უნდა წავიდეს 90 გრადუსზე, კორპუსი გვაქვს გასწორებული და ჩავდივართ ქვემოთ. აი ესე შეგვიძლია გავაკეთოთ დაახლოებით 20 გამეორება და გადავალთ მე შემდეგ მეორე ფეხზე და მეორე ფეხზეც ვაკეთებთ იგივეს. შემდეგი მოძრაობა იქნება და ვარჯიშები იქნება ფეხის უკანა ბარძაყის ბიცეპსი, ძალიან მარტივ ვარჯიშებს შემოგთავაზებთ. ფეხები გვაქვს მხრის სიგანეზე, მუხლი ოდნავ მოხრილი, ჩავდივართ ოდნავ მუხლს ქვემოთ და ამოვდივართ ფეხს ბოლომდე ავშლით. შემდეგი ვარჯიში იქნება შიდა მიმზიდველის ვარჯიში და ამ სამი ვარჯიშით შეგვიძლია მთლიანად მოვიყენოთ ჩვენი ფეხები ტონუსში. მუხლი უნდა უყურებდეს ფეხის წვერებს, კორპუსი გვაქვს გასწორებული, თავი ზემოთ, ჩავდივართ და ბოლომდე არ ამოვდივართ. გადავედით წელის ვარჯიშებზე. ძალიან კარგია ეს ვარჯიშები, ვისაც გვაწუხებს თიაქარი და ზოგადად თუ გვაქვს წელის პრობლემა, იდეალურია ყოველდღიურად რომ გავაკეთოთ დაახლოებით 15-20 გამეორება, ჩვენს წელს გავაძლიერებთ და მოვიყვანთ ტონუსში. ერთ-ერთი ვარჯიში არის სუპერმენი. შეგვიძლია მარჯვენა მარცხენა ფეხი ავწიოთ ერთდროულად ზემოთ, შემდეგ შევცვალოთ და გავაკეთოთ მეორე. ეს ასევე შეგვიძლია გავაკეთოთ დაწოლილ მდგომარეობაში. დავწყობით, წელი გვაქვს აფიქსირებული მუცელზე, ხელებს და ფეხებს ვწევთ ერთდროულად. შეგვიძლია ყოველდღიურად გავაკეთოთ დაახლოებით 3 გამეორება 15 მისვლა. ერთ-ერთი ყველაზე დინამიური სპორტის სახეობა გახლავთ კრივიმ, რომელიც განსაზღვრავს ჩვენს როგორც მენტალურ, ისე ფიზიკურ ჯანმრთელობას, აუმჯობესებს კოორდინაციას და ყველაფერთან ერთად თან განგვუხტავს სტრესისგან და უარყოფითი ემოციებისგან. გეტყვით იმას, რომ Gold's Gym-ში თქვენ გაქვთ შესაძლებლობა დაესწროთ როგორც ინდივიდუალურ, ისე ჯგუფურ ვარჯიშებს კრივში. ამ ყველაფერში კი დაგეხმარებათ Gold's Gym-ის პერსონალური მწვრთნელი ლევან კაჭაშვილი. ლევან, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. რა უპირატესობები გამოარჩევს კრივს სხვა სპორტის სახეობებისგან? კრივი რა თქმა უნდა გვეხმარება წონის დაკლებაში, იმიტომ რომ მაღალი ინტენსიური ვარჯიში მიდის. კრივში ჩართულია მთელი ჩვენი სხეული, გონებაც ჩართულია. ჩვენ დეტალურად ვსწავლობთ ამ მთლიანი სხეულის კონტროლს, მთლიანი სხეულის ბალანსს, ფეხზე მყარად თუ არ დგავართ, თუ არ გვაქვს ჩვენი თითოეული მოძრაობის გაკონტროლების საშუალება, ანუ ძალიან ძნელია აქ მივიღოთ ის რის მიღებაც ჩვენ გვსურს. ჩვენთან მოსულ მომხმარებლებს თავაზობთ როგორც ჯგუფურ ვარჯიშებს, ასევე ინდივიდუალურ ვარჯიშებს. ჯგუფური ვარჯიშების დღეებია ორშაბათი, ოთხშაბათი, პარასკევი, 3 ჯგუფია, 5-ზე, 7-ზე და 9-ზე. ინდივიდუალურად სამშაბათი, ხუთშაბათი, შაბათი და უკვე აქ დროებთან დაკავშირებით ერთმანეთთან მიდის კომუნიკაცია. ყოველი თვის ბოლოს, როცა კონკრეტული ადამიანი მიდის იმ ეტაპამდე, რომ შეუძლია უკვე წყვილებში დადგეს, ერთმანეთთან კონტაქტში შევიდნენ, მართავ ხოლმე ესე ვთქვათ შიდა ჩემპიონატს, მხოლოდ ჩვენი მომხმარებლებისთვის, თავიანთი ძალების წარმოჩენისთვის. იმედია რომ გამოგადგებათ ჩვენი დღევანდელი რეკომენდაციები და Gold's Gym-დან მომდევნო პარასკევამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.